მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს განსხვავებულ თემაზე ვისაუბრებ. ეს არ იქნება ტაროს გაშლა, არც პირდაპირი ჩართვა. ეს იქნება საუბარი თუ როგორ დაიბრუნოთ შეყვარებული პარტნიორი. ძალიან გენატრებათ. დაშორდით. ეს პაუზა თუ საბოლოო დაშორება. სასურველია, სანამ ამ რიტუალს გააკეთებდეთ, გავშალოთ ტარო პერსონალურად და გავიგოთ დიაგნოსტიკა, თუ რაშია საქმე, ამ პიროვნების გრძნობები, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა და ბევრი რამე. რაც შეეხება რიტუალს, ამისათვის თქვენ დაგჭირდებათ აი ესეთი ბუნებრივი კრისტალი. ეს არის მთის ბროლი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მოიმარჯვოთ გიშერი, ამეთვისტო, ან რომელიმე ბუნებრივი ქვა, ოღონდაც იყოს ბუნებრივი კრისტალი. გესმით? იმიტომ რომ ბუნებრივი კრისტალი ახდენს აკუმულირებას, ენერგიის აკუმულირებას, იმახსოვრებს ინფორმაციას დიდი ხნით. ეს რაც შეეხება კრისტალს. დაგჭირდებათ საეკლესიო სანთელი, აგრეთვე აი ესეთი ზარდახშა. არ არის აუცილებელი ზარდახშა იყოს ძვირფასი, იყოს ხის პატარა აი ესეთი ზარდახშა. დაგჭირდებათ კალმისტარი, აი ესეთი პატარა სტიკერები ფურცლების სახით და კიდევ რა, ნუ ასანთი თავისთავად. სანამ რიტუალს დავიწყებდეთ, ჯერ უნდა შევადგინოთ აფირმაციები. მოვიფიქროთ აფირმაციები. აფირმაცია ეს არის, როგორც მაგიური, ენერგეტიკული სიტყვები, რომლებიც მუშაობს. როგორც აი სამყაროში ხდება გაგზავნა აი ამ სიტყვების, ამ მაგიური სიტყვების და ეს სიტყვები სამყაროდან იწყებენ მუშაობას თქვენ საკეთილდღეოდ. მე მაქვს აქ ასეთი აფირმაციები სპეციალურად შევადგინე, თუ როგორ დაიბრუნოთ პარტნიორი, შეყვარებული პარტნიორი. დავწერთ ჯერ შეყვარებულის ინიციალებს. მე მაგალითად I და M. ან და სახელი. მამაკაცები დაწერთ მაგალითად ირმა. ქალები დაწერენ მაგალითად გიორგი. მოგესმით? გიორგი. შემდეგ გიორგის მაგალითად ვუყვარვარ ვენატრები ფიქრობს ჩემზე, სულ ფიქრობს ჩემზე. ჩემი ერთგულია. შემდეგ მარტო მე ვუყვარვარ. აგავარეტევა. მარტო მე ვუყვარვარ. შეგიძლიათ მეორე მხარესაც დაწეროთ. მარტო მე ვუყვარვარ. მე მისთვის ძვირფასი ვარ. მე მისთვის ერთადერთი ქალი ვარ, ვისთანაც ბედნიერად გრძნობს თავს. ქალი ვარ, ვისთანაც ბედნიერად გრძნობს თავს. ხო. კიდევ რა შეიძლება? ჩვენ დავოჯახდებით, ჩვენ დავქორწინდებით, აი ასე. მტკიცებით ფორმაში უნდა იყოს აფირმაცია. ჩვენ დავქორწინდებით. კიდევ შეიძლება ესეც იყოს. ну принципе амити დავამთავროთ. ხო, აი ეს აფირმაციები ჩამოვწერეთ ფურცელზე და შემდეგ ნახეთ რა ვშვებით.
შემოატარებთ ამ ფურცლებს სანთელზე და წავიკითხავთ, სულ ვახსოვდე ამას და ამას იტყვით სახელს. Მაგალითად, გიორგის სულ ვახსოვდე. გიორგის სულ ვოყვარდე, გიორგის სულ ვენატრებოდე, გიორგისთვის სხვა ქალი არ არსებობდეს. შემდეგ მარტო მე ვუყვარდე, მარტო მე ვახსოვდე, მარტო მე ვიყო მისთვის და ასე შემდეგ. ხომ გესმით? ჩემი ერთგული იყოს და ასე. შემდეგ ხსნი ამ ზარდახშას. აი ზამაის გიორგი რატომ ვთქვი? შეგიძლიათ სხვა სახელი თქვა, რა თქმა უნდა, ვინც არის თქვენი შეყვარებული, იმის სახელს იტყვით. აი ესე ჩადებთ აი ამ ფურცლებს, რომელზედაც ეს აფირმაციები დაწერეთ, ეს მაგიური სიტყვები. შემდეგ ვიღებთ ამ კრისტალს და ვდებთ აი ამ აფირმაციებზე. შემდეგი ნაბიჯი. ჩვენს ხელებს, ხელის გულებს ერთმანეთს აი ესე ენერგიულად გავუხახუნებთ, გავუხახუნებთ, გავუხახუნებთ. სანამ არ ვიგრძნობთ სითბოს ხელის გულებს შორის. სანამ არ ვიგრძნობთ. გაჩერდებით ერთი წამით. ხელის გულებში იგრძნობთ რაღაცა თითქოს ენერგიები მოძრაობს. ხო ესეა რაღაც ფაციფუცი იგრძნობა ხელებში, ხელის გულებში ენერგიების. კიდევ გავაგრძელოთ. ესე ოდნავ დავაშორებთ ხელის გულებს ერთმანეთს და მივიტანთ აი ამ კრისტალთან. შეგიძლიათ რომ ფიქრითაც იფიქროთ, აი გადასცეთ ფიქრების სახით, აი ეს რაც დაწერეთ, ვუყვარდე, ერთგულია თქვენი, ხომ გესმით? ერთგულია ჩემი, ვუყვარ ვარ, ჩვენ დავოჯახდებით, ჩვენ დავქორწინდებით, ჩემს გარდა სხვა ქალი არ არსებობს მისთვის. ვუყვარ ვარ, ვენატრები, ძალიან ვენატრები, სულ ჩემზე ფიქრობ, სულ ჩემზე ფიქრობ, სულ მე ვენატრები. აი იგრძნობთ, რომ ხელის გულებიდან გამოდის ენერგია და გადადის კრისტალზე. ეს არის თავარი, რომ კრისტალმა დაიმახსოვროს აი ეს ინფორმაცია. რა ინფორმაციასაც ჩვენ ვაგზავნით მისი მიმართულებით. აი ესე დაყოვნდებით რამდენიმე წუთი. შეგიძლიათ 5-10 წუთი, რამდენ ხანსაც აი ითხოვს თქვენი გონება, თქვენი ორგანიზმი, გესმით? რამდენ ხანსაც ითხოვს, აი იმდენ ხანს დაყომდით. შეიძლება ეს სიამოვნებასაც გვრიდეთ, აი ეს პროცედურა და აი ეს ენერგიების რაღაცა ფაციფუცი, რომელიც გადადის ხელის გულებიდან, აი რაც ჩვენ შევქმენით აი ახლა ამ ზარდახშაში. აი ეს კრისტალი არის და აფირმაციებია, ხო? და აი ამ აფირმაციებს ჩვენ ვაძლევთ, რომ თქვენ სიცოცხლეს ვაცოცხლებთ თითოეულ სიტყვას, რაც დავწერეთ. შემდეგ ვაკეთებთ აი ასე. გულში მადლობას ვეუბნებით სამყაროს. და შემდეგ სულს ვუბერავთ აი ამ ჩვენს ხელის გულებს და ვუშვებთ სამყაროში, ცაში. აი ესეთნაირად. შემდეგ თავსახურს ვაფარებთ ზარდახშას და ვინახავთ ისეთ ადგილზე, სადაც გვეცოდინება მარტო ჩვენ, რომ არის შენახული აი ეს ინფორმაცია. რომ უცხომ ხელი არ მოგიდოს, ხომ გესმით? იცოდეთ მარტო თქვენ, ეს სერვანდი იქნება თუ გარდირობი, რომ იცოდეთ მარტო თქვენ. აი ესეთნაირად კეთდება ეს ბუნებრივი რიტუალი. არანაირი შავი მაგია ეს არ არის. ეს არის საკუთარი ენერგიებით დამუხტული კრისტალი. აფირმაციების გამოყენებით.
ეს არის უძველესი მეთოდი, ჯერ კიდევ ფარაონებიდან მოყოლებული, ქურუმი ქალებიდან მოყოლებული და შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენს ღმერთმა ქნას, რომ ის იმუშაოს, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. აი ასეთნაირად შემოკარგებო დღევანდელი ჩვენი ეს ჩართვა, დავუთმე აი ამ საკითხს, თუ როგორ დაიბრუნოთ საყვარელი პარტნიორი, რომელიც არის დროებით თქვენი ცხოვრებიდან გასული. შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებ, თუ როგორ მოიზიდოთ ფინანსური კეთილდღეობა. აი ასეთივე რაღაც მსგავსი რიტუალი მაქვს თქვენთვის მომზადებული. მოიწონეთ ვიდეო, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან და აგრეთვე გამოიწერეთ ეს ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი სასარგებლო რჩევები, ტაროს პირდაპირი ჩართვები, საჯარო გაშლები და ნებისმიერი აქტივობა, რაც შეიძლება მოხდეს ჩვენს ამ არხზე. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა. აქვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ, პირადად შეგიდგენთ აფირმაციებს, შესაფერისი თქვენს მიმართებაში, შესაფერისი სიტუაციების მიხედვით და აგრეთვე ვისაც სურს პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი, გავშალოთ ონლაინში ტაროს კარტი, მიიღეთ ინფორმაციები. შეიარაღდით ინფორმაციით, თქვენ გაფრთხილებული იქნებით. ასეთნაირად დავასრულებ დღევანდელ ამ ჩვენს ვიდეო ჩართვას. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.